გამარჯობა ვატვიცემულ საზოგადოებო. ნებამიბოძეთ გამოეხმაო, რომ რუსეთ-უკრაინის ომის მიმდინარე სტატუსს და როგორც ყოველთვის მოგახსენოთ ჩემი შეხედულებები მის შესახებ. ამ ომის მსვლელობისას, ამ ტრაგიკული მოვლენების განვითარებისას, როგორც მოსალოდნელი იყო, საქმე გვაქვს ორ საპირისპიროდ საწინააღმდეგო შეფასებასთან. დასავლეთის პროპაგანდისტული მანქანა ბუნებრივია ნებისმიერ მოვლენას ასაღებს როგორც უკრაინის გამარჯვებას და რუსეთის გარდუვალ დამარცხებას და პირიქით რუსული პროპაგანდისტული მანქანა რაც არ უნდა მოხდეს აფორმებს საკუთარ გამარჯვებად და დასავლური კოალიციის დამარცხებას აი ამ გაწამებულ ჩვენს მოძმე და საწყალ უკრაინაში. ჩვენი ამოცანა როგორც ქართველებისა, როგორც ერისა, რომელსაც არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება უხაროდეს ის რაც ხდება, უნდა იყოს მაქსიმალურად ობიექტური შეფასება იმისა, თუ რა ხდება, საითმინდის ეს კონფლიქტი და რა მოსალოდნელი შედეგები ექნება მას არა მარტო უკრაინაზე და რუსეთზე, არამედ ჩვენს რეგიონზეც, ჩვენს სახელმწიფოზეც და ჩვენს ერზეც. ძალიან ადრეა და ძალიან რთულია რაიმე პროგნოზების გაკეთება იმის შესახებ, თუ რა მოხდება უახლოეს მომავალში, მაგრამ მე მთელი მასივიდან ინფორმაციისა, რომელსაც ვაგროვებ დასავლელი და რუსი აი ამ ბანაკების წარმომადგენელი სამხედრო გეოპოლიტიკური და პოლიტიკური ანალიტიკოსების ნაშრომებიდან ვეცდები მოგაწოდოთ ჩემეული ხედვა. და დავიწყო ფაქტების კონსტატაციით. დღიდან ომის დაწყებისა დაიღუპა სხვადასხვა შეფასებებით 100,000-მდე ადამიანი. რუსეთმა შეიერთა 4 რეგიონი უკრაინისა. რა თქმა უნდა, დასავლური ბანაკი ამ შეერთებას არასოდეს არ აღიარებს და რუსული და მისი მოკავშირეების ბანაკი დე ფაქტო ამას მიიჩნევს გადაწყვეტილ საკითხად, ანუ ყირიმის გარეშე, ლუგანსკისა და დონეცკის სახალხო რესპუბლიკები, ზაპოროჟიე და ხერსონის ოლქები გამოცხადებულ იქნა რუსეთის მიერ ანექსირებულ ან რუსეთზე შეერთებულ ტერიტორიებად. და ჩვენ გავართ ახალი საომარი ვითარების წინაშე, რომელიც გამოწვეულია ფუნდამენტალური ცვლილებით, რომელიც იურიდიულად შესაძლებელი გახდა რუსეთის მხრიდან, იმიტომ რომ აწი ნებისმიერი ჭურვი ან ნებისმიერი ტყვია, რომელიც გავარდება ნახსენები 4 ოლქის ტერიტორიაზე, რუსეთის მხრივ მიჩნეული იქნება და არის თავდასხმად თავად რუსეთის ფედერაციის ტერიტორიაზე. რას ნიშნავს ახლა ეს სამხედრო თვალსაზრისით? ეს ნიშნავს, რომ თუ მანამდე რუსეთი აღიარებდა, რომ მოქმედებდა ამ ტერიტორიებზე თავისი საკუთარი სუვერენული ტერიტორიის გარეთ და იგი ამას ეძახდა სპეციალურ სამხედრო ოპერაციას რუსეთის ტერიტორიაზე, რუსეთისვე აზრით, თავდასხმა შესაძლებელს ხდის ეგრეთ წოდებული რუსეთის სამხედრო დოქტრინის გამოყენებას, რომელიც ფუნდამენტალურად ცვლის რუსეთის ბერკეტებსა და არსენალს ამ დოქტრინის შესაბამისად. კერძოდ, დღიდან რეფერენდუმების ჩატარებისა და მათი შედეგების რატიფიცირებისა რუსეთის ხელისუფლებისა და ორგანოების მხრიდან ჩვენ ვხედავთ აქამდე ჯერ არ ნახულ ზრდას მასიურ გამოყენებაში ბალისტიკური არტილერიისა და რაკეტებისა და ავიაციისა და ბევრი ექსპერტის აზრით ეხლა როდესაც ეგრეთ წოდებული გრუნტი გაიყინება და ნიადაგი საკმარისად მკვრივი გახდება, დაიწყება მასირებული სატანკო ოპერაციები უკრაინის ტერიტორიაზე.
რა მოყვება ამ ოპერაციებს, რა შედეგი ექნება? ამის შესახებ მე ჩემი რაღაც სპეკულაციებით და პროგნოზებით თავს არ შეგაწყენთ, იმიტომ რომ არ გახლავართ სამხედრო ექსპერტი, მაგრამ ერთი კი შემიძლია ვთქვა, რომ მთელს ევროპას, არა მარტო ცენტრალურს და აღმოსავლეთ ევროპას და მთელს, ვთქვათ, ჩვენთვის აქტუალურ ნაწილს დედამიწისა ელოდება ძალზედ სახიფათო ზამთარი, რომლის განმავლობაშიც ბევრი ანალიტიკოსის აზრით თავად დასავლეთ ევროპაში გაიზრდება საწვავისა და ენერგეტიკის ფასების ზრდითა და ინფლაციით გამოწვეული მოსახლეობის პროტესტის შედეგად არასტაბილურობა ევროპულ სახელმწიფოებში და რა თქმა უნდა რუსეთი გააგრძელებს ბრძოლას საკუთარ ეკონომიკურ პრობლემებთან, რომლებიც გამოწვეული არის იმ სანქციებით, რომლებიც დასავლეთმა მათ დაადო. მე პირადად მიმაჩნია, რომ გამარჯვებული და ასე 100%-ით მოგებული ამ ურთიერთ დამანგრეველი ზომებისაგან არც ერთი მხარე არ იქნება, მაგრამ მაღალი ალბათობით მიმაჩნია, რომ როგორც რუსებს ჩვევიათ ომის დროს, რაც უფრო გაჭირდება, მით უფრო შეიკრება საკუთარი ხელისუფლების გარშემო რუსეთი როგორც ქვეყანა, და მე ასევე მიმაჩნია, რომ ჩვენ შეიძლება ამ ზამთარს ვიხილოთ რამოდენიმე ლიბერალურ გლობალისტური მთავრობის დამხობა და ცვლილება ევროპაში და მათი ჩანაცვლება კონსერვატიული პოპულისტური ეროვნული ძალების მიერ. იმის მსგავსად, როგორც ჩვენ ეს ვიხილეთ უკვე იტალიაში, სადაც ჯორჯია მალონე ან მელონე დაწინაურდა მარგინალური პოზიციებიდან ლიდერის პოზიციებზე და მსგავსი ტენდენციები შეინიშნება დასავლეთ ევროპის მთელ რიგ ქვეყნებში. რა თქმა უნდა, ერთ-ერთი საკვანძო მოვლენა მთელს ამ ფრონტზე იქნება ნოემბრის არჩევნების შედეგები ამერიკის შეერთებულ შტატებში, სადაც უმრავლესობა ანალიტიკოსებისა პროგნოზირებს რესპუბლიკური პარტიის რევანშს დემოკრატიულ პარტიაზე კონგრესის ერთ პალატაში მაინც. დასასრულს ვიტყვი, რომ როდესაც გაზაფხულდება, ჩვენ უკვე შევალთ სრულიად ახალ სამყაროში რეალური პოლიტიკისა, რომელსაც გეოპოლიტიკური ანალიტიკოსების უმრავლესობა ეძახის მრავალპოლუსიან სამყაროს. რა არის ეს მრავალპოლუსიანი სამყარო? მე და თქვენ, აი ვინც დაახლოებით ჩემი ასაკის არის, მოვასწარით და ვიცხოვრეთ ორპოლუსიან სამყაროში, როდესაც პლანეტა გაყოფილი იყო ლიბერალ კაპიტალისტურ და მარქსისტ კომუნისტურ პოლუსებს შორის. ჩვენმა მშობლებმა და ბებია-ბაბუებმა მოასწრეს და იცხოვრეს ჯერ კიდევ სამ პოლუსიან სამყაროშიც, როდესაც ესვე სამყარო გაყოფილი იყო ნაციონალ-სოციალისტურ ან ფაშისტურ ან ნაცისტურ, მარქსისტულ კომუნისტურ და ლიბერალ კაპიტალისტურ პოლუსებს შორის. და აი უკანასკნელი 30 წელი ჩვენ ვიცხოვრეთ ეგრეთ წოდებულ ერთპოლუსიან სამყაროში, გამარჯვებული ლიბერალ კაპიტალისტური პოლუსისა, რომელსაც მიაჩნდა, რომ მისი გამარჯვება არის სამუდამო და პერმანენტული და რაც ცხადია აღმოჩნდა შეცდომა. გეოპოლიტიკოსების უმრავლესობა ამ 30 წლიან პერიოდს ეძახის მონოპოლარულ მომენტს ან მომენტუმს და სთანხდება იმაზე, რომ ახლა 21 საუკუნეში ჩვენ შევდივართ ეპოქაში ან ერაში, როდესაც ერთი პოლუსი ვეღარ აკონტროლებს მთელს დედამიწას, ომებითა და ბრძოლებით იხევს უკან მონოპოლიიდან და მის ადგილს და მისი ყოფილი ტერიტორიების შემავსებელ ძალებად წარმოიშვება რამოდენიმე
მასზე დაპირისპირებული და ზოგჯერ ერთმანეთზეც დაპირისპირებული ალტერნატიული პოლუსები. მე პირადად მიმაჩნია, რომ ეხლა დამოუკიდებლად იმისაგან, თუ როგორ წავა ეს სამხედრო კონფლიქტი და ეს ტრაგედია, რაც უკრაინაში მიმდინარეობს, უდაოდ ამ ანალიზის და ამ ტენდენციის მომხრე ვარ, დარწმუნებული ვარ, რომ აი სწორედ ეს შეხედულება, რომ მონოპოლია დამთავრდა და იწყება ოლიგოპოლია, არის ყველაზე საფუძვლიანი ანალიტიკური თვალსაზრისით და რამდენი პოლუსი იქნება, რა ურთიერთობები ექნებათ მათ ერთმანეთში და რაც მთავარია, რა ადგილი და რა ბედი ელის ჩვენს ქვეყანას, ჩვენს სახელმწიფოს და ჩვენს ერს აი ამ ახალ ჩემი ზღმარწმენით სამწუხაროდ მეოცე საუკუნეზე კიდევ უფრო სახიფათო და სისხლიან საუკუნეში, 21 საუკუნეს გულისხმობ, არის დამოკიდებული მათ შორის ჩვენზეც. რამდენად გონიერად, რეალისტურად და დაბალანსებულად წავიყვანთ ჩვენ ჩვენი ერის პოლიტიკის საკითხებს, იმდენად ავარიდებთ ჩვენ საქართველოს იმ სასიკვდინე საფრთხეებს, რომლებიც მას ამ ახალ რეალობაში ემუქრება. ვიტყოდი და ვამბობ, რომ ვიყავი, ვარ და ყოველთვის ვიქნები სუვერენისტი, ანუ მომხრე ქართული სახელმწიფოს სუვერენიტეტის, არა მონობისა რომელიმე პოლუსის წინაშე, არამედ სწორედ დამოუკიდებლობისა, რომელი დამოუკიდებლობაც შეუძლებელი არის ერთ პოლუსზე დამონებით და მეორე ან მესამე ან მეოთხე პოლუსზე ფინია ძაღლებით ყეფით. ამიტომ ვიყავი და ვარ დაბალანსებული პოლიტიკის მომხრე, რომლის ნიშნებსაც საკმარისი ოდენობით სამწუხაროდ ვერ ვხედავ ჩვენი ხელისუფლების პირობებში. ღმერთი შეგვეციოს ამ ურთულეს დროში და რაც თავარია, ღმერთმა აკმაროს უკრაინელ და რუს ხალხს ის უბედურება, რაც ეხლა მათ შორის ტრიალებს. გმადლობთ ყურადღებისათვის. Thank you.